ლეიბორისტებმა ჰააგის საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს ტრიბუნალიდან პასუხი მიიღეს. პარტიამ სარჩელი ჰააგის სასამართლოში 2010 წელს შეიტანა საქართველოს პრეზიდენტის გასამართლების და დაპატიმრების შესახებ. ჰააგის სასამართლომ ლეიბორისტულ პარტიის საჩივართან დაკავშირებით პასუხი დღეს მიწერა და სასამართლომ დაიწყო პრეზიდენტის წინააღმდეგ საქმის აღსაძრავად წარდგენილი მასალების შესწავლა და გაანალიზება. 2010 წლის 19 ოქტომბერს მიუმართეთ ჰააგის ტრიბუნალს სააკაშვილის პასუხისგებაში მიცემის მოთხოვნით და დღეს მოვიდა სრულიად საქართველოსათვის სასიხარულო შეტყობინება, რომ ჰააგის ტრიბუნალში დაწყებულია მასალების სერიოზული შესწავლა და უახლოეს ხანში გადაწყდება საქმის აღზრდისა და გამოძიების დაწყების საკითხი. ჩვენ პირობას კიდევ ერთხელ ვაძლევთ სრულიად საქართველოს, რომ არ დაისვენებს, სანამ სააკაშვილები, ივანიშვილები და მთელი ეს ბანდა არ დაჯდება საბრალდებო სკამს.